რისკები ყოველთვის არის ბაზარზე, ეხლა ბიზნესში ყოველთვის არის რისკები, მაგრამ ეს რისკები დღეს არის დაბალი, რადგანაც მოთხოვნა ბაზარზე უძრაო ქონებაში საქართველოში საკმაოდ მზარდია, ფაქტია. და შესაბამისად რაიმე რისკი გამომდინარე იქიდან, რომ ჭარბ მიწოდებაზე არ არის, ასევე აღსანიშნავია, რომ მენეჯმენტი არა მხოლოდ არქისზე ვგულისხმობ ამ შემთხვევაში, კოვიდმა გვაჩვენა, რომ უძრავ ქონების დეველოპმენტში და უძრავ ქონებაში ჩართული ბიზნესის მენეჯმენტი ბევრად უფრო კარგად მართავს თავის ბიზნესს. ბოლო წლების მაგალითი გვაჩვენებს, რომ იყო საკმაოდ აქტიური ზრდა, მნიშვნელოვანი ზრდა, თუმცა ასეთ აქტიურ და მნიშვნელოვან ზრდას, როგორც ვთქვათ, წელიწად ნახევრის წინ იყო ჩვენ არ ველით, მაგრამ ფაქტია, რომ საშუალოდ წელიწადში 5-დან 7%-ამდე სტაბილურად, როცა არ არის რაღაცა ესეთი ძვრა, ბაზარზე ფასები იზრდება.